სოციალური და მუნიციპალური სერვისები, ინფრასტრუქტურა, ტურიზმი, გარემოს და ცოდა სხვა სოციალური ეკონომიკური სფეროები. ეს არასასოფლო სამეურნეო აქტივობებია, რაც ევროკავშირის ემპარტ პროგრამის ფინანსური დახმარებით მასშტაბურ სახეს იღებს. საქართველოს 12 საპილოტო მუნიციპალიტეტში სოფლის განვითარების ევროპული მოდელი ინერგება. რომ მუნიციპალიტეტში კი ადგილობრივი განვითარების ჯგუფები შეიქმნა და ადგილობრივი განვითარების სტრატეგიაც უკვე შემუშავდა. პირველ ეტაპზე ევროკავშირმა განვითარების 360-ზე მეტი ინიციატივა დააფინანსა. აღნიშნული ბიზნეს ინიციატივები დღეისთვის 1000-ზე მეტ ადგილობრივ ოჯახს ასაქმებს და 10000-ზე მეტ სოფლად მცხოვრებ ადამიანს გაუმჯობესებულ საცხოვრებელ პირობებს თავაზობს. დიდხანს რომ არ გაგვიგრძელდეს საუბარი, სალმე ჭიპაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტს ის თავად სტუმრობდა და გაგვაცნობს რამდენიმე ბიზნეს ინიციატივის ავტორს, რომელთა შესახებაც სიუჟეტი მოგვიმზადა. სწორედ ამ სიუჟეტით გემშვიდობებით ორ შეფათამდე ბედნიერ უქმეებს გიცურებ და არ დაგაცოცხლოთ ანალიტიკას ეთერები. ჩვენ ვიმყოფებით მსოფლიოში ერთადერთ აბსოლუტურად უნიკალურ სახლში, ალექსანდრე დისტილერიში. აქ ხდება უნიკალური მეთოდით სპირტის მიღება, ვისკისათვის აუცილებელი სპირტის მიღება მარცვლეულის დისტილატის, რომელიც შემდგომ, როგორც კლასიკური მეთოდით, ვარგდება ამერიკული თეთრი მუხის კასრებში. ჩვენი სახლი არ არის დიდი, 35 კვადრატული მეტრი სულ. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ გაიზრდება ჩვენი წარმოება, შესაბამისად გაიზრდება არა მარტო რაოდენობა ვისკის, არამედ ასორტიმენტი. ის უგაზრდელი წარმოების შემთხვევაში რასაკურველი ინტერესი გაიზრდება, რაც არა მარტო ჩვენთვის არის საინტერესო, არამედ ცნობადობის გაზრდისათვის, თუნდაც თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის რეგიონის გაცნობისათვის. სოფლის მაცხოვრებელი ადამიანის თვითშეფასება არის ძალიან დაბალი. მან თითქოს უკვე ჩაიქნია ხელი, რომ არავის ჩემი ნაფიქრი არ აინტერესებს, არავის ჩემი საქმე ალბათ აღარ აინტერესებს და რაღაცა ძალიან ესე დონეთ მიყვება ცხოვრებას. ამ დროს მოხდა გამოცოცხლება. გამოცოცხლება და დაჯერება, რომ მას თურმე რაღაცა შეუძლია და შეუძლია რაღაცა შექმნას. და ევროკავშირი გამოსდა იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ სწორედ ჩავთვალეთ, რომ ეს არის ის პროექტი, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება გაფართოებაში, გაზრდაში და სიმძლავრეებში. ამისათვის სახდელი თვითონ არ გაიზრდება, გადაემატება მე სახდელი ქვევრები, მაგრამ აუცილებლად შეიცვლება გენერატორი, რომელსაც გვპირდება აი ეს სწორედ ევროკავშირის პროექტი. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში ხორციელდება სოფლის აღორძინების პროგრამა. ეს გაჟღერდა სამხარეო განვითარების ასოციაციის მიერ და ეს კეთდება ევროკავშირის ემპარტ პროგრამის ფარგლებში. ეს პროექტი მოიცავს თანხას 108000 ლარს. კეთდება, ესე იგი, სხვადასხვა ატრაქციონები, მოპირკეთდება ეზო, ფილაკები დალაგდება კაუჩუკი სპეციალურად ბავშვებისთვის, საფრთხეებისათვის, პლუს ამასთან შეშემო პირებისთვის, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის იქნება ადაპტირებული და 400 ბავშვს შეიძლება მეტიც ეკნებათ საშუალება, რომ აი ეს ყველაფერი მოიხმარონ, როცა არის მოპირკეთებული ბაღი, კარგი გზა, კარგი ეზო, კარგი მაღაზია, ვთქვათ, კაიგივე ჩაიხანა, ეს ძალიან კარგი ახალგაზრდა აღარ წავა სოფლიდან. დარჩება იქ და იპოვის იმ სამუშაო ადგილსაც, განვითარდება თავის შვილებსაც, როგორც წესია მიხედავს და თავის მომავალს დაუკავშირებენ სოფელს. ერედის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრი მდებარეობს თეთრიწყაროს რაიონ სოფელ კოდაში, დევნილთა დასახლებაში. ეს ორგანიზაცია ფუნქციონირებს 2010 წლიდან. აქ გახსნილია როგორც ხალხური, ისე საესტრადო წრეები. ყავს ორი ანსამბლი, ქორეოგრაფიული ანსამბლი. 200-მდე ბავშვი იღებს მონაწილეობას. ყველას ვემსახურებით უფასოდ. გვესაჭიროებოდა ჩვენ ახალი აპარატურა, რომელიც ახლა გარკვეულ თანხებთან იყო დაკავშირებული. ევროკავშირის ემპარტის პროგრამის ფარგლებში სამხარეო განვითარების ასოციაციის RDFG-ს მიერ განხორციელდა ამორტიზირებული მუსიკალური მასალა.
რეალური ტექნიკური ბაზის განახლება, რაც ძალიან საჭირო და დროული იყო კულტურის ცენტრისათვის. მსგავსი პროექტები ევროკავშირის მიერ განხორციელებული მნიშვნელოვანია სოფლის განვითარებისათვის და ახალგაზრდების ჩამოყალიბებისა და განვითარებისათვის. დავიბადე და გავიზარდე სოფელში, მარაბდაში და გარკვეული პროექტის განმავლობაში მომეწია ცხოვრება თბილისში, მაგრამ შემდეგ დაუბრუნდი ისევ სოფელში. და მინდოდა რაღაცის კეთება, ისეთი რამის კეთება, რაც მაგალითად სოფელს წაადგენდა, შესაბამისად ამიშდა იდეა ზუსტად, რომ შემეძინა ისეთი ტექნიკა, რომელიც მის გამომადგებოდა და ჩემს მეგობრებს, რომლებიც ასე ვთქვათ, მწრილი ფერმერები არიან. ჩემმა იდეამ ხორცი შეიწყა და ანუ განხორციელების საშუალება მომეცა, როდესაც გავიგე ემპარდის პროექტის შესახებ, ეს იყო ორი თვის წინ დაახლოებით. და 6 ადამიანი არის დასაქმებული, 6 ახალგაზრდა ადგილობრივები მინდა ხაზი გაუსვა. ემპარდი ძალიან ისეთ კეთილ საქმეს აკეთებს, რომელსაც აფინანსებს ადამიანებს, ასე ვთქვათ, რეალურ იდეებს, ვისაც სურს ადამიანების დასაქმება, რომ შეინარჩუნოს, რომ სოფელი არ დაიცალოს და ხალხი დარჩეს სოფელში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაგზელდეს მსგავსი ღონისძიებები. აქ არ არის აქცენტი მხოლოდ სოფლის მეურნეობაზე, არამედ ზოგადად მუნიციპალიტეტის მულტისექტორული განვითარება იგულისხმება. 30 პროექტზე მეტი არის პირველ ნაკადში გამარჯვებული, ამ ეტაპზე უკვე მეორე ნაკადის პროექტებს ვიხილავთ და ცოტა ხანში იქნება გამოცხადებული უკვე მესამე ნაკადიც.